ისე უყვარდი. ისე მიყვარდა. ვიზედაც უნდოდა იმაზე გავეცვალე. სულ ერთი ეს. იქნებოდა ეს ვთქვათ, ტანმორჩილი გამხდარი ინტელიგენტი, თუ დიდხლება გლეხი, სათვალიანი მუსიკოსი, თუ მუშა, თუ გნებავთ ფიზიკოსი, ლირიკოსი, ვინც გინდათ ის ყოფილიყო, მაგრამ არა. არა, სწორედ იმას მანაცვალა, რასაც ყველაზე მეტად ვერ ვიტან. თვითკმაყოფილს და თვითკმაყოფილებას. ჩემო იარა ერთ დროს ამ ჩემმა საცოლემ საიდუმლო ნარევი შორეული სილამაზით ახსავსე. როგორიცაა სიტყვა მოიისფრო და გვერდით კი მოჰყვებოდა კაცი ისეთი უსიამო გამომეტყველებით სახეზე, როგორიცაა სიტყვა გავცეხი. და მე კი განზე ვიდეგ ზედმეტი, როგორც სიტყვა მაშასა და მე.